ამ კვეკვეთეში Windows-ის დაფარული რამოდენიმე პროგრამა ასე ვთქვათ, ნახოთ. Windows XP-ს და სხვა Windows-ებს დაგვთ ისეთი პროგრამები, რომლებიც ერთი შეხედვით არ ჩანს, ანუ ის არის სადღაც სისტემაში ჩამალული. თუ არ გჭირდება, მისე გამოყენება არც არის აუცილებელი. მაგრამ საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი პროგრამებია. Ну, ამ შემთხვევაში მათი რაოდენობა, როგორც გითხარით, საკმაოდ ბევრია. Да, моди ჯერჯერობით მხოლოდ 4 მათგანი ახსნათ. ესენი ეს არის პირველი, მოდი დავიწყოთ. მათი გამოძახება რა თქმა უნდა ხდება რანის მეშვეობით. და პირველი ბზანება, პირველი პროგრამა ეს არის, მისი გამოძახება ხდება შემდეგი კოდის საშუალებით. ვწერთ E, შემდეგ U, D, C, E, D, I და T. ეგეთი კოდი. ვაწერ Enter-ს და როგორც ხედავთ გამოვიდა პროგრამა. ეხლა ეს პროგრამა რა თქმა მე, ანუ რა შეიძლება მისი გამოყენება. ამ პროგრამის საშუალებით იხაზება სხვადასხვა შრიფტები, შესაძლებელია ლოგოტიპის გაკეთება და ასევე უამრავი ლოგოს გამზადება. Ну, ეს პროგრამა, რომელიც Windows მოყვა, რა თქმა უნდა, ეხლა ამაზე უკეთესი პროგრამების არის და ვარესების, მაგრამ ეს მას მოყვება. ეს რა შეიძლება და აი ამ პროგრამაზე ითქვას. შემდეგი პროგრამა ეს არის ი მოდი ეს არის პროგრამა არის საინსტალაციო საკეტის მე ამაზე მქონდა და წინა გაგვეთილი ჩავწერე კიდეც ამაზე რომ თუ როგორ გამოვიყენოთ მაგრამ მაინც გაჩვენებთ მის მისამართს ეს არის ი ე ქსი პუ რუ ე ეს ეს აი express პროგრამა რომელიც აკეთებს საინსტალაციო ამის გამოყენება მე თქვენ წინა გაგვეთილზე საკმაოდ მიგონი კარგად ახსენე ასე რომ ამდა გაგიჭირდეთ. ეხლა შემდეგი პროგრამა. ეს არის მასე Windows-ზე. რა თქმა უნდა, რაიმე პროგრამა შეიძლება ქონდეს შეცდომები. ან დავაზიანოთ რაიმე ფაილი. ეს ფაილები ინახება სადღაც. და არსებობს პროგრამა, რომელიც სახელია დოქტორი ვოტსონი, ესეთი სახელი ქვია პროგრამას და ეს ეძებს დაზიანებულ ფაილებს. მოდი ახლა შევარ პროგრამაში. დოქტორი და VTSN და 32 DDR VTSN 32 ვაჩვები, ოკეი. ახლა ეს არის პროგრამა დოქტორი ვოტსონი, ანუ აქ ენა ხდება რა. აქ არის როგორც ხედავთ უკვე დაზიანებული ფაილები. მან უკვე მოძებნა რა ქონდა კომპიუტერში შემოდეიმ დაზიანებული ფაილი. შემიძლია მე მას მივცე რომ ვიზუალურად, მაგრამ თუ მას მოუნიშნო მე ვიზუალურად, ის შემატყობინებს, როდესაც ფაილი დაზიანდება, ან თუნდაც ხმოვანი ეფექტი შემატყობინებს. Ну, აქ როგორც მე მიუთითებ. და ასევე სად გადააგდოს, რომ ну, აქ პროგრამა თვითონ აქედან შეგიძლიათ მართოთ და თქვენი სურვილისამებ მიიღოთ ინფორმაცია დაზიანებული ფაილის შესახებ. შემდეგი პროგრამა, ანუ უკვე ბოლო და მეოთხე პროგრამა ეს არის player ეხა ყველა მიზით 8000 player-ი არსებობს უკვე და ამას გასაკვირად წერეფერი არის მაგრამ როცა დააყენო player-ი შენ რო გადმოწერო სისტემას დააყენო Windows ხო და არც player-ი არ დააყენო ანუ ხმოვანი მუსიკალური player-ი არ ქონდეს შესაძლებელია მაინც მუსიკა ჩართო რომ player-ით რომელიც Windows მოყვება მისი გამოძახება ხდება აქედან MP L A I და 32 აი ეს პლეიერი რომელიც Windows მოყვება, რა თქმა უნდა, მუსიკის ჩართვა open-ის საშუალებით. აქ დავიშვათ შევიდეთ რომელიმე მუსიკაში. და ჩავთვლით. ასე ხდება მისი მუშაობა გადახובה გადმოხვა, ნუ ზევით ქვევით ეს როგორც ჩვეულებრივი პლეიერს აგამასახა განსაკუთრებული არც ვიზუალური ეფექტები აქვს არაფერი, მაგრამ უბრალოდ საინტერესო პროგრამა არის.